თავრობის მეთაურმა შინდიში გმირთა მემორიალი გვირგვინი შეამკო მამუკა ბახტაძემ შინდიში დაღუპული გმირების ისტორიაც გაიხსენა და თქვა რომ ისინი ოკუპანტებთან უთანასწორო ბრძოლაში დაეცნენ. სოფელ შინდიში ოკუპანტთან უთანასწორო ბრძოლაში გმირულად დაეცნენ ჩვენი ჯარისკაცები 17 ქართველი ახალგაზრდა შინდისის გმირები. ახალგაზრდების ჯგუფმა ძალიან ნიჭიერმა ადამიანებმა ძალიან კარგი ინიციატივა დაიწყეს რამდენიმე წლის წინ და გადაღებული არის ფილმი შინდისელ გმირებზე. მე მათ სურს მადლობა გადაუხადო ამისთვის. ეს ფილმი არის წარდგენილი ძალიან პრესტიჟულ კინო ფესტივალებზე, მათ შორის ოსკარზე და შესაბამისად ჩვენი ამოცანა არის რომ მთელ მსოფლიოს კიდევ ერთხელ დავანახოთ რომ საქართველო არის გმირების სამშობლო და ქართველი ერი ოკუპაციას არასდროს შეურიგდება. შინდისის გმირებმა აჩვენეს გამორჩეული თავგანწირვის თავდადების მაგალითი და ხშირად ვამბობ ზუსტად ისეთი როგორცაც ჩვენ სწავლობდით ისტორიის სახელმძღვანელოთი მრავალსაუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში ჩვენი თავდადებული გმირების თაობაზე და მგონია რომ მართლა უნდა ისწავლებოდეს ის რაც ამ გმირებმა გააკეთეს სამშობლოსთვის ჩვენი თავისუფლებისთვის დამოუკიდებლობისთვის.